მთავრობის ადმინისტრაციასთან მიმდინარე რეაქციას და მონაწილეების მოთხოვნებს ცოტახნის წინ მართულ პარტიაში გამოეხმაურნენ. Ქცების უფლება ყველას აქვს, თქვენც იმათაც მეც სხვასაც. Ეს აქციები საუბრობთ გაგრძელება. Მათი უფლება არის ჩაატარონ აქციები და გამოხატონ თავისი უკმაყოფილება. Მე ვფიქრობ, რომ ყველა უფლება ფატიმა სააკაშვილის არის დაცული. Უშენ იყო სულხან მოლაშვილის დაბადების დღე. Ეს მოკლა სააკაშვილის რეჟიმმა. Მოკლეს იმ არა ადამიანებმა, რომლებმაც აწამეს თავის დროზე დაუნდობლად სულხან მოლაშვილი გადააქციეს ეს პოლიტიკურ პატიმრად. Გაუნადგურეს ოჯახი, დევნიდნენ მის ძმას, მის მეუღლეს, მის შვილს, მის მამას. Მოსპეს ეს ადამიანი ფიზიკურად. Განადგურეს და საავადმყოფოდ ისიც ნატრობდა ორთაჭალის ან კაზემატებში როცა იყო გამოკეტილი წამების დროს რომ ექიმის დახმარება მიიღო ან სულ მცირე საავადმყოფოში მაინც გადაეყვანათ არც ერთი მიიღო არც მეორე მიიღო უშუალოდ სააკაშვილის ხელიდან არის ეს კაცი დაღუპული